ქობულეთის გამგეობაში გამგებლის გადადგომის მიზნით 100-მდე ადამიანი შეიჭრა. ისინი დაუყოვნებლივ გამგებლის თენგიზ ზოიძის გადადგომას მოითხოვენ. მათი მთავარი მოთხოვნაა გამგებელი კოალიცია ქართული ოცნების რიგებიდან დაინიშნოს. გამგეობის შენობიდან ხალხის გაყვანას მთავრობის წარმომადგენლები ცდილობდნენ. აჭარის მთავრობის აპარატის წარმომადგენელმა სულხან ოქროპირიძემ განაცხადა, რომ გამგებლის შეცვლის ცივილური და კანონიერი მეთოდები არსებობს. ქობულეთლების 80%-მა უთხრა არა ნაციონალებს. თენგიზ ზოიძე დანიშნა ლევან ვარშალომიძე. ლევან ვარშალომიძე დღეს მართავს თვითმმართველობას. მაგრამ დღეს თენგიზ ზოიძემ გაიგო, რომ თუ ქობულეთლებს გადაუდგება, ეს ძალიან უხერხულ სიტუაციას შექმნის მისთვის, მისი გვარისთვის და მისი ღირსებისთვის. სიტუაცია არის გაძაბული, მოვედი ჩვენ მასთან დაკავშირებით არანაირი ექსცესი არ მოხდეს და ადამიანის სულებები არ შეელახოს. რაც შეეხება ახლა საკრებულოს და გამგებლის სულებებს, ამას გარკვეული პროცედურები ჭირდება, ამას ჭირდება კანონიერი სარჩული და მუშაობა.